ელიზი ჯგუფმა გააძვირა 50 თეთრი წაგრავი, გააძვირა GDI. ისიც 5.40 ღირდა, გახდა 5.90. რომელსაც ამ დღეს გაიგო გაძვირება და რა თქმა უნდა ხალხში შეშფოთება არის. სადაც არ გაძვირდა ვერ მოასწრეს ჯერ გაძვირება, შეიძინეს იმ ობიექტებზე, ბლოკებთან საიღეს. ეხლა წეველი და დაიხა დავიწყე უკვე ფიქრი რომ ნელ-ნელა უნდა გაანებო. აი აგრძალვა საჯარო სივრცეებში და გაძვირება რაღაცა შედეგი გამოიღო ძალიან ბევრს. ძალიან სრული. ეგეც ყველაფერი რაც ძვირდება და უნდა დავანებო თავებს. ახლა სხვა გამოსავალი უკვე აღარ არის. ოდემდეს უნდა ეს არ არის კარგი სიგარეტის მოწევა და შესაძლოა არც უფრო ძველი იქნება მით უკეთესო. 10 ლარი თუ გახდება, მე შეიძლება დავადო. Ну, მაგის მალე იქნება, არ მგონია რომ დიდხანს მომეწევა სანოდებო, მაგრამ